თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, უეფას 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატის მასპინძელ ქალაქებში ტურნირამდე დარჩენილი დროის ათვლა დაიწყო. ჩემპიონატი 100 დღეში დაიწყება, მანამდე კი ტურნირისადმი მიზღვნილი საათები უკვე ჩართულია დედაქალაქში პირველი რესპუბლიკის მოედანზე, ქუთაისში ვერიკო ანჯაფარიძის სკვერთან და ბათუმში ცენტრალური ბულვარის შესასვლელში. ჩემპიონატი საქართველოსა და რუმინეთში 21 ივნისს აიღებს სტარტს და 8 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. მატჩების პირდაპირ ტრანსლაციას ტრადიციულად საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. ზუსტად 100 დღეში საქართველოსი ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური საფეხბურთო ღონისძიება ჩატარდება. უეფას 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატს სამი ქალაქი თბილისი, ქუთაისი და ბათუმი უმასპინძლებს. თბილისის დინამო არენაზე და მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე H გუფის თამაშები ჩატარდება, რომელშიც საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრებთან ერთად პორტუგალიის, ბელგიის და ნიდერლანდების საუკეთესო ახალგაზრდა ფეხბურთელები იქნებიან. ქუთაისის რამაშენგელია სტადიონი და ბათუმის არენა C გუფს, შესაბამისად ინგლისის, გერმანიის, ჩეხეთის და ისრაელის ახალგაზრდულ ნაკრებებს. და მაცაგულ შემატკვიროთ ჩამოსულ ხომაგებს უმასპინძლებენ. ჩემპიონატის დაწყებამდე 100 დღით ადრე ტურნირის მასპინძელ ქალაქებში უკუათვლის საათი ერთდროულად ჩაირთო. დღეს მომხდარი ტრაგედიის გამო საგანგებო ღონისძიება გაუქმდა ბათუმში და საათმა სიმბოლურად დაიწყო უკუათვლა. 100 დღე დარჩა ამ მნიშვნელოვანი სპორტული ღონისძიების დაწყებამდე. საქართველოსა და რუმინეთში გამართება 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატი და ეს კიდევ ერთი შესაძლებლობაა იმისა, რომ თელ მსოფლიოს, ევროპას გავაცნოთ ჩვენი ულამაზესი ქვეყანა, გავაცნოთ ჩვენი ულამაზესი ქალაქები, ჩვენი კულტურა, ჩვენი ტრადიციები და ამით ვიამაყოთ. ვაჩვენოთ, როგორი სტუმართ მასპინძლობა ვიცით. ქუთაისი ემზადება განსაკუთრებულად აღნიშნული სპორტული ღონისძიებისათვის. აქტიურად ახლად შენდება რამაშენგელია სახელობის სტადიონი, ასევე მზადდება საბაზისო ინფრასტრუქტურა და ქალაქი 21 ივნისისთვის სურათ მზადყოფნაში იქნება, რათა ახალ დონეზე ჩაატაროს აღნიშნული სპორტული შეჯიბრება. მით დავისადგებლო შემთხვევით და პატლობა გადაუხადო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას გამოხატული დობისათვის. 21 ივნისიდან 8 ივლისის ჩათვლით საქართველოს ევროპის საუკეთესო ახალგაზრდა ფეხბურთელები ეწვევა. საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრები ტურნირზე მასპინძლის სტატუსითაა და ურთულეს ჯგუფში ეცდება ისტორიული შედეგის ჩვენებას. ჯგუფური ეტაპის გარდა მერვედფინალურ შეხვედრებსაც უმასპინძლებენ თბილისის მიხეილ მესხის და ქუთაისის რამა შენგელიას სტადიონები. ბათუმი კი ფინალისთვისაც მოემზადება, რომელიც 8 ივლისს გამართება. ქუთაისის ტორპედო სტადიონი ფაქტიურად შენდება თავიდან. მესხის რეაბილიტაცია მიდის, დინამო თბილისის სტადიონის რეკონსტრუქცია მიდის და კიდევ 12 სტადიონს შეიძენს საქართველო და ეს იქნება დარჩება ჩვენ ქვეყანას და მომავალი თავობის განვითარებას ძალიან ხელშეუწყობს. ჩვენ გველის ძალიან დიდი ზეიმი და ჩვენი მთავარი მიზანი იქნება, რომ რაც შეიძლება თითქოს ვიყოთ ამ ზეიმის მონაწილე. ჩვენ თბილისში გავმართავთ სამივე თამაშს და ძალიან მეიმედება და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გულშემატკივრები ამოგვაგდება. რომ ჩვენი გულშემატკივრები ჩვენთვის დამატებითი ფაქტორი უნდა გახდეს იმ ბიზნესში, რომელიც ჩვენ გვაქვს დასახული. საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრები ისტორიაში პირველად მიიღებს მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატში. ტურნირზე თამაშის უფლება ექნებათ ეროვნული ნაკრების ახალგაზრდა ლიდერებსაც, მათ შორის ხუჩა კვარაცხელიას, გიორგი მამარდაშვილს და ზურიკო დავითაშვილს. ჩემპიონატამდე 100 დღით ადრე დაიწყო თამაშზე დასასწრები აბონიმენტების გაყიდვაც. უეფას 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატის მატჩების პირდაპირ რეპორტაჟებს პირველი არხი შემოგთავაზებთ.